გამარჯობათ ბავშვებო. მე ვარ ანასტასია და თქვენ მოხვდით ჩემ სახლზე ანასტასია ტივიზე. მე დღეს უნდა გაჩვენოთ ჩემი სამზარეულოს ნივთები. ბავშვებო, აი აქ მაქვს კოზი, ჩანგლები და ბევრი რაღაცეები. აი აქ ხილი, პიცა, კვერცხი, მაქვს კიდევ თევზიც და ქათმის ხორცი, რომ მელს მირჩევთ რომ გავაკეთოთ. და აქეთ ქვაბებიც გვაქვს და ტაფებიც. ბავშვებო, ჩვენ ყველაფერი გვაქვს, რომ გემრიელი კერძები მოვამზადოთ. გვაქვს ჭიქებიც და ჭაიდანიც. ბავშვებო, რომელს მირჩევთ, რომელი გავაკეთო? პიცა, ქათმის ხურცი. ამას ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ საჭმელი არ არის, ხილია. ეს თევზია და კიდე მაქვს კვერცხი, ამ ყველა რაღაც გემრიელი კერძების გაკეთება შეიძლება. რომელს მირჩევთ რომ გავაკეთო? მოდი, გავაკეთებ თევზს. მოდი გავაკეთებ თევზს. ანა კვერცხს გავაკეთებ. არა, კვერცხი გავაკეთოთ. ჩვენ გვჭირდება ესეთი რა ქვაბი და აუცილებლად გვჭირდება ტაფა. ბავშვებო, მე აქ კვერცხი ჩავატეხე და აი ეს მოვუშვათ. მოვუშვათ ძალიან დიდი რომ მალე შეიწვას. ძალიან მინდა ამის ჭამა, სულ გადავსლანსავ. აბა ძალიან გემრიელი გამომივა. თქვენ როგორ გონიათ? აი ჭამთ. ახლა ცოტა ხანი სჭირდება რომ შეიწვას. რა კარგი სუნი აქვს. ალბათ შეიწვა, მოდით ახლა. ბავშვებო, მე აი შევწვი. მოგწონთ? აი გასინჯეთ. აუ აუ. შევჭამე, სულ გადავსლანსე. მოდით ახლა შემდეგ კი რა გავაკეთოთ? რას მირჩევთ? მოდით შემდეგი გავაკეთოთ ქათმის ხორცი. ჩვენ ამისთვის აუცილებლად გვჭირდება ქვაბი და ბალონი. აი, კი. მოდი ჩავდ ქათმის ხორცი. დავყაროთ და დავდგათ გაზი. ამას ბევრი ხანი სჭირდება. მოდით ახლა ეს გავუმატოთ. ცოტა კეჩუპი გევლის. ვაიმე ბავშვებო, რა კარგი სუნია. ალბათ მოიხარშ, არ დამიწვას. აუ, ძალიან ცხელია. აა, რა ცხელია. რა კარგი სუნი აქვს. ამას ახლა ვერ შევჭამ, ძალიან ცხელია მოკლედ. ბავშვებო, მოდით ეს ცხელია და ასე ჩანგლით დამავიღოთ. რა კარგი სუნი აქვს ბავშვებო. თქვენ როგორ ფიქრობთ, გემრიელი გამომივიდა? აუ, რა მაგარია. აუ. მოდი ახლა ბავშვებო, აქ შეგიძლიათ ყავაც და ჩაიც მოიტოვოთ. ესეთი სამი ჭიქები გვაქვს. მოდით, მე მინდა რომ მოვადვილო ყავა. მოდით, დავასხათ. მოდი, კარგით გემოთვის წევად ავურიოთ. და მოდით გასინჯეთ. გასინჯეთ ბავშვებო. გემრიელი იყო. მოდი ახლა ერთ მეც გავშინჯავ. არა, გემრიელია. ისე ცოტა ცხელია. აბა თქვენც ნახეთ. ბავშვებო,. მე სულ ეს იყო ჩვენი სათამაშოები. ალბათ თქვენც მოგეწონათ სათამაშოებით გარტყება. მე ძალიან მიყვარს ამ ზოლს ნივთები. ბავშვებო, გირჩევთ რომ ეს ყველაფერი იყიდოთ, რადგან არის ძალიან მაგარი. ალბათ თქვენც მოგეწონათ. ბავშვებო, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, დამიკომენტაროთ და კარგად!.